შიდავა მოგმადლოთ ვირფასო საზოგადოებო. ჩვენ დღეს ვიცაუბრებთ კიდევ ერთი ვნების შესახებ, რასაც ეწოდება პატივმოყვარეობა. მნიშვნელოვანია სულიერ ცხოვრებაში სწორი მიმართულების მიცემა და ხშირ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც თუნდაც მოღვაწეობდეს კიდეც, მაინც აქვს ეს მიდრეკილებები, ვთქვათ, ამპარტავნებისკენ, პატივმოყვარეობისკენ, სხვავნებებისკენ, და როგორ ვებრძოლოთ ამას ყველაფერს ჩვენ თავში, რა სწავლება გააჩნია წმინდა მამებს ამ თემებთან სასაუბროდ, ჩვენ დღეს მოვიწვიეთ დეკანოზი ლევანი კუტივაძე, დაბახმელაც ყველა წმინდა ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის წინამძღვარი მამა ლევან დაგულოცე. ჩვენ ვიცით, რომ დღევანდელი ადამიანი განსაკუთრებულად მიდრეკილია ამ ეგოისტური ნებებისკენ, საკუთარი მესთაყვანის ცემა დღეს რაღაცნაირად განსაკუთრებულად წამოიწია წინ. ეს მესთაყვანის ცემა, როგორც ვთქვით, არის ეს ამპარტავნება, არის დიდების მოყვარეობა, არის სხვადასხვა ნებებია და ერთ-ერთი ამათაგანია პატივმოყვარეობა. აი, რას მოიცავს ეს პატივმოყვარეობა, მამა, რო აუხსნათ ჩვენს სვენელებს რა სულიერი სენია და შემდეგ უკვე როგორ ვებრძოლოთ აი ამ სულიერ სენს. მოგესალმებით. როგორც ვქენ აღნიშნეთ, პატივმოყვარეობა არის ერთ-ერთი სერიოზული დამაბრკოლებელი რამ ღვთის კერმი მოგზას. თუ ადამიანი ამ საფრთხეში, აი შემაკის ამ მახეში გაება, ძალიან რთულია მისგან თავის დახსნა და თუ კარგად არის ის მისი ბუნება, წმინდა მამათა სწავლება, თუ როგორ უნდა დავიხსნათ თავი პატივმოყვარეობის ნებებისკენ, შესაძლებელია მისი რელიგიური ცხოვრება არასწორი მიმართულებით განვითარდეს და შედეგად მივიღოთ არა ღმერთთან შეერთებული ადამიანის სული, არამედ ფარისეულად ჩამოყალიბებული ვითომ ფსევდო რელიგიური ადამიანი, რომელიც თავის თავში ეწინააღმდეგება ქრისტეს და მტრათაც კი ექცევა მას. ეს მოხდა მაცხოვრის განკაცების დროს, როდესაც რელიგიურ ჯგუფს ფარისევლებისას ეგონათ, რომ მთელი არსებით და სიმართლით ემსახურებოდნენ ღმერთს, მაგრამ პატივმოყვარეობის ვნებამ მიიყვანა ისეთ სულიერ სიბრმავებზე, რომ ისინი განუდგნენ ღმერთს, არათუ განუდგნენ, არამედ მისი მოკვდინებაც მოისურეს. ამიტომ შესაძლებელია ეს სულიერი ტრაგედია, რაც მათ შემთხვევით შეიძლება თითოეული მორწმუნის ცხოვრებაში განმეორდეს, მცირე მასშტაბებით, მაგრამ შესაძლებელია. ამიტომ ძალიან უნდა უფრთხილდეს ადამიანი ვნებებს და განსაკუთრებით პატივმოყვარეობის ვნებას. ახლა რას ამბობენ მამები? პატივმოყვარეობის ვნება არის ერთ-ერთი შვიდ მთავარ ნებათაგან. პატივმოყვარეობა, ეს არის სურვილი მიითვისო დიდება, რომელიც ეკუთვნის მას. პატივმოყვარეობა, ეს არის სურვილი მიიღო პატივი და დიდება არაკანონიერი გზით. თორემ შესაძლებელია პატივის მიღება კანონიერი გზით და ჩვენ ვიცით, როდესაც უფალმა ადამი შექმნა, მასში მისწრაფება ზეციური დიდებისკენ, განკუთობისკენ, როგორც მოცემულობა ჩათო. და ადამიანის ცხოვრების დანიშნულებაც ეს არის, რომ განიღმრთოს, ღმერთი გახდეს, არა ბუნებით, არამედ მადლით ღმერთი გახდეს. მაგრამ ადამიანის ამპარტავნება შინაგანი ეგოიზმი და, როგორც თქვენ თქვით, საკუთარი მესთაყვანის ცემა მოუწოდებს მას, რომ ღვაწლის, შრომის, განწმენდის და ღვთისგან დაწესებული წესების გვერდის ავლით მიიღოს ცრუტყბობა, ასე ვთქვათ, პატივმოყვარეობისაგან. ესე იგი, ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ თავის თავი ცენტრში დააყენოს, სამყაროს ცენტრში დააყენოს, ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ მუდმივად პატივის ცემა იყოს მის გარშემო, მის პიროვნების მიმართ დათესილი და ამას სხვადასხვა საბურველში ახვევს, ეს არის პატივმოყვარეობის ვნება, რომელიც, როგორც წერან თქვით, შეიძლება ძალიან მძიმე ფორმებითაც დამთავრდეს. ესე იგი, ორი მიმართულება აქვს პატივმოყვარეობას, ორი ძირითადი ხაზი. ეს არის პატივმოყვარეობა
მიწიერი წარმატებულობით და პატივმოყვარეობა სულიერი ცხოვრებით. შევეცდები ორივე განმარტო და ორივეზე ვისაუბრო. პირველი ეს არის პატივმოყვარეობა მიწიერი წარმატებებით. Თუ გავიხედებით ჩვენს გარშემო ცხოვრებაში, აღმოვაჩენთ, რომ თითქმის მთელი ჩვენი თანამედროვე ცხოვრება, იდეოლოგია თუ მიმართულება თუ აზრი, ყველაფერი კიდკენ არის მიმართული, რომ ადამიანმა რაღაცნაირად მოიპოვოს შეგრძნება სხვაზე უპირატესობის და აი ამ შეგრძნებით დათქმის. ესე იგი, ეს შეიძლება ქონებით, მატერიალური კეთილდღეობით, თუ ვიღაცაზე უკეთესი ხარ, ეს განსაკუთრებულ რაღაც სასიამოვნო განცდას იწვევს ადამიანში და ამით ტკბება ადამიანი და ესე იგი პატივმოყვარეობის ვნების ტყვეობაში ვარდება. ან გარეგნობით, სილამაზით, ინტელექტით, თუ სხვადასხვა მიმართულებით და თუ დაუკვირდები თანამედროვე ცხოვრებას, განსაკუთრებით სოციალურ ქსელებს, ჩვენ ნახავთ, რომ ეს ფეისბუქი თუ სხვა საშუალებები, ეს არის ადგილი, სადაც ადამიანს შეუძლია მაქსიმალურად მიიპყროს საკუთარი თავის მიმართულება. ესე იგი, დაიკმაყოფილოს, უხვად დაიკმაყოფილოს და ბედნიერია იმითი და ცხოვრობს იმითი, რომ რამდენი ლაიქი მიიღო დღეში, რა კომენტარი დაუწერეს და ადამიანები ამითი ცხოვრობენ. და თანამედროვე სამყარო, რომელსაც ღმერთი არ იცის, საღვთო მოძღვრება არ იცის, გასაგებია, რომ ბრმა არის და მიხვება საკუთარ ქვენა ინსტინქტებს, გრძნობებს და მიემართება უფშკურისკენ. მაგრამ უფრო საშიში მდგომარეობა, როდესაც სულიერი ადამიანი, მორწმუნე ადამიანი სულიერი ცხოვრებით იწყებს პატივმოყვარეობას. ესე იგი, რა ხდება, რა ჩანაცვლება ხდება ადამიანის ცნობიერებაში. პატივმოყვარე და თან სულიერი ცხოვრებით მცხოვრები ადამიანი შინაგანად ესეთი განწყობის არის. მას უფრო მეტად აინტერესებს ის, თუ რას ფიქრობენ მასზე ადამიანები, ვიდრე ის, თუ რას ფიქრობს მასზე ღმერთი. ანუ თავის შრომას, თავის მონდომებას უფრო მეტად მიმართავს ადამიანს თვალთა დასანახად, ვიდრე იმ განცდით, რომ რას ეტყვის მას სამყარო შემოქმედი ღმერთი. ესე იგი, მას ჭირდება წარმავალი, არაფრის მომცემი, ამაო პატივი, ვიდრე ის, რაც საუკუნოდ გიეს მარადიულ ცხოვრებაში. და უფალს რომ დაინახებინა ჩვენი სულის ეს ცხულებები, ესე გვითხრა და გვასწავლა, რომ ლოცვა და სათნოებები, სხვა მოწყალება თუ მარხვა უნდა ხდებოდეს ადამიან, რადგანაც ეს შესაძლებელია ადამიანის თვალთაგან დაფარულად. რომ თუ ესე ვიქცევით, ესე იგი მთელ ჩვენ შინაგან ენერგიას მიმართავთ ღმერთისკენ. ღმერთ ჩვენ მსახურებით და ველოდებით წარუვალდიდებას. მაგრამ როდესაც ესე არ ვიქცევით და ვცდილობთ, რომ იმით ვცხოვროთ, რამდენად მეთქებას დავიმსახურებ გარემოში, მაშინ ვკვებავთ ამ შინაგან საშინელ გველეშაპს, რომელიც საბოლოოდ ღვთისმტრად გადაიქცევა და დაღუპავს ადამიანს. ეს გველეშაპი აშკარად აცლის ბევრ ენერგიას ადამიანებს და პატივმოყვარეობაზე ახლა მაგახსენდება იოანე ოქროპირის სიტყვა, რომ პატივმოყვარეობის ნება აცარიელებს შინაგან სამყაროს. ესე იგი, ეს ადამიანი მოდვივად ამ პატივს რომ ეძებს, ხო, შინაგანად სინამდვილეში უკუ პროცესებია მისულში, ანუ ცარიელდება. იმიტომ ღმერთი განეშორება. ხო, ღმერთი მადლს აღარ ანიჭებს, სიხარულს აღარ აძლევს და ხო, და ამავე დროს გმას გონია, რომ რაღაცას წარმოადგენს საზოგადოებაში და ამ დროს ეს საზოგადოება თვითონ ამას ხო აფასებს, ჩანსაღად ვინც აფასებს, რა თქმა უნდა, ხო, ის ყველა ხდება, რომ ეს პროცესი ადამიანის დამღუპველი პროცესია და ადამიანის წარწმდისკენ არის მიდრეკილი, ხო. და აი თქვენ მამა უბძანეთ, რომ ეს ფაქტიურად გამოსავალზე დავიწყეთ უკვე ჩვენ საუბარი, რომ წმინდა მამებიც ამას ბძანებს, რომ მოწყალება, ფარული მოწყალება და ფარული, ესე ვთქვათ, გული შემოსული ლოცვა, აი ეს არის და თავდაპირველად ჯამში ეს არის გამოსავალი აი ამ უძმესი სულიერი მდგომარეობიდან. ეს როგორ დაინახოს ახლა ადამიანმა? ჯერ ალბათ უნდა დაინახოს, რომ ის პატივმოყვარე რაღაცნაირად ეს უნდა მოხდეს მასში, სულიერი თვალის ახელვა, და არ უნდა იფიქროს, რომ ვიღაცა არის პატივმოყვარე და საკუთარ თავში ვინც არ უნდა იყოს და მათ შორის მე პირადადაც ესე უნდა ფიქრობდე და ვაზროვნებდე. ხო, უნდა დავინახოთ ჩვენ თავში ეს პატივმოყვარეობის მომენტები და შემდეგი უკვე გზა არის, როგორ უნდა გამოვიდე აი ამ მდგომარეობიდან.
თქვენ სწორად ბრძანით, რომ ადამიანმა რომ საკუთარ გულში ნება დაინახოს, ამას ჭირდება ალბათ წლები. წლები ჭირდება სახარების კითხვა, წმინდა მამათა მოძღვრების კითხვა. განსაკუთრებით ადამიანის გულს თავის ნებებს დაანახებს ლოცვა. და განსაკუთრებით მამები ამბობენ იესოს ლოცვა, რომელიც ანთებული ჭირაღდანებით ჩადის გულში და გულის იმ ბნელ ნაწილებს ანათებს, სადაც ნებები ძალიან კარგად იმალებიან სიბნელეში, რომ ჩვენს თვალთან არ იყოს გამოჩენილი. ამიტომ თვითონ სულიერი ცხოვრება, თვითონ სულიერი ცხოვრება და ხანგრძლივად წარმოებული სულიერი ცხოვრება ნელ-ნელა, სწორი მიმართულების სულიერი ცხოვრება ნელ-ნელა გამოაჩენს ადამიანის გულში ნებებს. ჯერ ძალიან ზედაპირულად, ჯერ მხოლოდ გარეგნული გამოვლინებები გამოჩნდება. შემდეგ როდესაც მოსყობს ადამიანი მიზეს გარეგნული გამოვლინებებისა ამ ნების მიმართ, შემდეგ უფრო მეტი სიღრმე გამოჩნდება და ბოლოს ფესვებიც გამოჩნდება პატივმოყვარეობის. ესე იგი, რაც უფრო მიახლება საღვთო მადლს ადამიანი და საღვთო მადლი ნათელია, მით უფრო კარგად ხედავს მადლის შუქზე, კარგად ხედავ საკუთარ დაცემულობას. და იცით, აქ იწყება დაძაბული ბრძოლა, რომ იქნება დადგება ადამიანი სახარების ეულ მცნებებში ბოლომდე, თუ დამარცხდება მეფე. და ეს ჭიდილი მუდმივად დამარცხება და გამარჯვების მონაცვლეობა. იმდენად წმინდება ადამიანს საკუთარ თავთან ბრძოლა, რომ მასში აღმოცენდება საღვთო სიძულვილი. ოღონდ სიძულვილი არა ადამიანის მიმართ, არამედ კონკრეტულად ნების მიმართ. და ეს სიძულვილი ხდება საფუძველი, რომელმაც ათას გზის განძარცვა სული საღვთო მადლისგან და ამას გამოცდილებით ნახულობს ადამიანი. საბოლოოდ ხდება ეს სიძულვილი მიზეზი იმისა, რომ ნელ-ნელა გულიდან აღმოიფხვრას პატივმოყვარეობის გზნობა. და კიდევ აი ამ ასე ვთქვათ უთანასწორო ჭიდილში ნებებთან, იმიტომ რომ ჩვენ სუსტი ადამიანები ვართ, ნებები ძალიან ძლიერია, იმიტომ რომ ნებისმიერი ნების უკან დგას დემონი. ნელ-ნელა გამოემართება უფლის შეწევნის ხელით. და როგორი სახით მომდინარეობს? ეს არის განსაცდელები შინაგანი და გარეგანი, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში არის დაშვებული. განსაცდელისგან გამოწვეული სიმწარეს შეგრძნება ყურნავს პატივმოყვარეობისგან მიღებულ სიტკბოებას, სრულ სიტკბოებას. და აი თუ ადამიანი ამ დროს არ გატყდება, უიმედობაში არ ჩავარდება და დაუთმობს ღმერთს და მიხვება მას, მისცემს საკუთარ თავს როგორც გამოცდილ ექიმს, რომელსაც შეუძლია მისი განკურნება, განსაცდელების მეშვეობით ნელ-ნელა სული იწყებს განკურნებას. კიდევ რა შეიძლება, რა მეთოდი შეიძლება ადამიანმა გამოიყენოს? აუცილებლად უნდა იფიქროს, რომ ამები ამბობენ ზეციურს და მიწიერ დიდებაზე, შეადაროს ისინი ერთმანეთს და იპოვოს მათ შორის განსხვავება. მიწიერი დიდება ეს რა არის? დღეს შეგაქებენ, დღეს უყარხართ, თვალ შეიძლება შეგიწვა და მოკლანდა. ანუ დღეს მიღებული ხვალი აუცილებლად დაიკარგა. და ზეციური დიდება, რომელსაც თავად უფალი გადასცემს ადამიანს ნებებზე გამარჯვების შედეგად, ეს იქნება უხრწნელი, მიუაჩრდილებელი და დაუსრულებელი სიხარული. ამიტომ ეს ორი რამ უნდა შეადაროს ერთმანეთს და დაინახოს ამ წუთის სოფლის წარმავლობა, მისი ამაოება არაფრის მიცემ და ამავე დროს აღიქვას ზეციური დიდება. კიდევ რას გირჩევენ მამები? ნებისმიერი რამ, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება სასიკეთოდ, ყველაფერზე ვიყოთ მადლიერნი ღვთისა და მიხვდეთ, რომ არა ჩვენ თვითონ ჩვენი ძალებით აღმოვაცენეთ ჩვენს თავში ეს სიკეთეები, არამედ ყველაფერი მოცემულია როგორც ღვთისგან საჩუქარი. აი ესეთ ფიქრებით, ესეთი განწყობებით ნელ-ნელა დაიძლევა პატივმოყვარეობის ნება და ნელ-ნელა შევალთ ჩვენ სიწმინდეში, რომელიც სასურველია თითოეული ქრისტიანის. აი ამბადორეთ ეს სიტყვებია ძალიან მნიშვნელოვანი. პატივმოყვარე შინაგანად ურწმუნოა, რადგან არ ჯერავს ზეციური სიკეთეების, ამიტომ ეძებს მიწებს. ის ვინც განძარცულია სათნოებათა სამოსლისგან, ეძებს ადამიანურ დიდებას. ანუ ზეციური უნდა ვეძებოთ, ზეციური დიდება უნდა ვეძებოთ. ეს პრინციპში ათეიზმის ნიშანია აქ. და შეიძლება ესეთი ადამიანი, თან პარადოქსი რა არის, რომ შეიძლება ადამიანი იყოს ეკლესიურადაც ფაქტიურად
ცხოვრებ შეიძლება სასულიერო პირიც იყოს მეცაც ამბობენ მამები და პატრი მოყარიობა მას შემდეგ უფრო მეტად იჩენს თავსო რაც ნებები ან დამარცხდება ან სერიოზულად უკან დაიჭერს ესე იგი პატრი მოყარიობა თავის ნიადაგს სათნოებებში უფრო პოულობს ვიდრე ცოდვებში და დაცემებში ამიტომ მამები ამბობენ რომ ამ პარტაუნებასთან ბრძოლა ეს ბოლო ბრძოლა ყველაზე რთული და ყველაზე მძიმე იმიტომ რომ დაინახა ადამიანს გადალახა ბევრი უნება ბევრი იყო აცა იშრომა რაღაც ნაყოფიც მიიღო და აი აქ ჩნდება უკვე აზრი რომ მე ვარ ნამდვილად ღირსეული ადამიანი მე ვარ რჩეული გამონაკლისი კაცობრიობაში რომელმაც ეს სიწმინდე მიიღა და აი ამ აზრის ამ ზრახვის დაძლევა ხდება ერთ-ერთი ყველაზე მძიმე სულიერი ცხოვრების გზას ხო ანუ ეს რო შევაჯამოთ ახლა მამალევანის ჩვენი საუბარი გამოდის რა რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ამ მნებას ვებძვით ჩვენ რომ დავინახეთ ეს მნება ჩვენში დავინახეთ და გვინდა საპირისპირო მოქმედება ანუ თავდაბლობა ეხლა ეს თავდაბლობა არ არის იოლი მოსაპოვებელი ხო ამას ჭირდება როგორც თქვით ფარული ღვაწლი ფარული მოწყალება ფარული ლოცვა გულხურვალე ლოცვა ღვთის წინაშე და თუ ამას ჩვენ ვერ ვახერხებთ თქვა წმინდა მამები როცა ამობდნენ ხო კარგად ვირჩევდნენ და პრაქტიკული მაგალითიც ყოფდა მაგრამ როცა ეს ნაწილობრივ გამოქვეცალა ჩვენ ეს ამბავი ხო ეს როგორ ჩანს ჩანასო ყველაფერი განსაცდელმა და ანუ განსაცდელი გახდა მასწავლებელი განსაცდელი ქსნეულების ხრივ იქნება თუ ურთიერთობაში რაღაცა კონფლიქტური პრობლემები იქნება თუ რაღაც ათასი პრობლემა ანუ ადამიანმა აქ უკვე უნდა დაინახოს როგორც კი განსაცდელი მოვიდა ესე იგი ღმერთი მოვიდა გვეთრია ჩვენ რაღაცა მიზეზის გამო და ახლა უნდა დავიწყო ჩვენ აი ამ ჩვენ თავთან მუშაობა რომ რა არის ეს მიზეზი რომ დამდაბლებულ ესეთ სულ შემოსული გულ დამდაბლებულ მდგომარეობაში ასე ვთქვათ კალაპოტში ჩადგეს სული სულიერი ცხოვრება და ეს არის პრინციპში თავი ალბათ აი ამ თავი საკეთებს თავი საკეთებელი რავი თუ რამეს კიდე დავამატებდით ამავე ხა ბევრი არა თქო მოსასწავლ მაგრამ ეს ძირითადი სათქმელი მე მგონი ნუ განსასწრებელი ძალიან ძალიან კარგად თქვი როდესაც მოვა განსასწრებელი ესე იგი მოვიდა უფალი ხელში უჭირავს ამ კორნალო საშუალებები და იწყებს ჩვენი სულის კურნებას აი რამდენადაც მივცემთ თავს და გადავცემთ ამ მერც რომ ხელოვანს რომელსაც შეუძლია ჩვენი უნებების კურნება შესაბამისი შედეგიც დადგება. ესე იგი, შესაბამისად დადგება კურნებაც. ამიტომ განსასწრებელში მხნეობ და განსასწრებელის მოთმენა ეს არის განსაკუთრებით ჩვენი ეპოქისთვის, ჩვენი დროისთვის ყველაზე უსაფრთხო გზა ზეცისკენ მიმავალ გზას. დიდი მადლობა ამალევან აი ამ საინტერესო საუბრებისთვის. შეგახსენეთ რომ ამალევანი ჩვენთან პირველად არ არის და საინტერესო თემები გვაქვს ჩვენ ერთად ნასაუბრები იესოს ლოცვის შესახებ, სხვავნებების მისხანების ნების შესახებ და შეგიძლიათ ეს ყოველივე ნახოთ ჭეშმარიტი ორიენტირის გვერდებზე ხმართვა დაგლოსოთ და მშვიდობა მოგმადლოთ. მადლობა.